ნაცემების თუ ნაწამები ადამიანების, გარდაცვლილი პოლიციელების მიერ ნაცემი და გარდაცვლილი ადამიანების ოჯახის წევრებს, რომ რაც შეიძლება მეტად გააგონეთ საზოგადოებას თქვენი ხმა. თქვენი ხმა კიდევ უფრო კარგად და მჭექარედ ისმის და საზოგადოება უფრო მეტად სოლიდარული არის სწორედ თქვენს მიმართ. ამიტომაც ნუ შეგეშინდებათ. მე ზუსტად ვიცი, რომ პოლიციელები ცდილობენ, რომ თითოეული ასეთი შემთხვევის დროს ოჯახებში მივიდნენ, კიდევ ჩაიდინონ დამატებით დანაშაული, დაემუქრონ, მიუთითონ, ვითომ კეთილის მსურველები არიან და გაჩუმებისკენ და ასე ვთქვათ, გარიდებისკენ სიტუაციისა, მაგრამ იცოდეთ, რომ ეს ადამიანები იმ მომენტში, როდესაც თქვენ გირჩევენ გაჩუმებას და დადუმებას, ისინი თქვენ მხარეს არ არიან. პირიქით, საჯაროობა არის ერთადერთი გზა იმისა, რომ სამართალს მიაღწიოთ და აი ეხლაც რომ არა ეს კადრები, შეიძლება ის ორი ახალგაზრდა ციხეში ყოფილიყო. და ასევე მინდა მივმართო პოლიციელების, მოქმედი პოლიციელების ოჯახის წევრებს.